გაეგონათ ქართველები, პირდაპირად რომ ვერ ვინც ძლია და იმათი დამჩაგვრელი მხოლოდ სულის სიმდაბლეა. გზას დაადგენ ცბიერების ხალხ სარქუნიდან მრავალგვარად. სიცრუე და ორპირობა ხელთ ეჯირათ ხმლად და ფარად. სიმართლეს და კარგკაცობას აღარ ჰქონდა გასავალი და სდევნიდნენ კაცურ კაცებს არ ქონოდათ გინდა ბრალი. ჩამოაგდეს ქვეყანაში სიღარიბე სიღატაკე მთა და ბარი გაასწორეს, შეაერთეს ზღვა და ვაკე, ეგონათ თუ ქართლის ბედი საუკუნოდ მიეფარა და მომავალ სიცოცხლესაც შავი მიწა მიეყარა. რა იცოდნენ რომ მის ძილ ხვედრს დედა ღვთისა არს ძირავდა და თანჯვაში გამობრძმედილს მომავლისთვის იფარავდა. ზოგჯერ კერა ჩამქრალია ცივი ნაცრის გარე პირი და უსითბო უსიცოცხლო ზედ აღრია მას ნახშირი. მაგრამ თურმე შუაგულში სძინავს ობოლ ნაკვერცხალსა და ინახავს მერ მისისთვის ჩვეულებრივ ნათელ ძალსა.